საერთაშორისო გამჭირვალობა საქართველოს მიერ ეროვნული ანტიკორუფციული სისტემის შეფასების ერთ-ერთი კომპონენტი პოლიტიკური პარტიებია. საქართველოს კანონმდებლობა პოლიტიკური პარტიების შექმნისა და ფუნქციონირების თავისუფლებას არ ზღუდავს, თუმცა როგორც კვლევის მიხედვით გაირკვა, მართლ პარტიასა და ოპოზიციას შორის ფინანსური რესურსების მეტად არათანაბარი განაწილება პოლიტიკური კონკურენციის არსებობას უშლის ხელს. ერთ პარტია დომინირებს, ხოლო ოპოზიცია შედგება მრავალი დაქსაქსული, უპასუხისმგებლო, ასე ვთქვათ, არასტაბილური პარტიებისაგან და ყოველი არჩევნების წინ ყავს სრულიად სხვა პარტიული სპექტრი, ასე ვთქვათ, ოპოზიციურ მხარეს. პრაქტიკულად ასეთ სისტემაში ოპოზიცია ვერასოდეს ვერ გაიმარჯვებს, უნდა წააგოს ხელისუფლებამ. ანუ უნდა მოხდეს რაღაც ხელისუფლების დელეგიტიმაცია. 2008 წლის საპარლამენტო არჩევნებმა მართლ პარტიასა და ოპოზიციურ ჯგუფებს შორის რესურსების მფლობის მხრივ მნიშვნელოვანი სხვაობა გამოავლინა. მართლმა ნაციონალურმა მოძრაობამ თავის საარჩევნო კამპანიაზე 12 მილიონი ლარი დახარჯა, ანუ 25-ჯერ მეტი ვიდრე ოპოზიციური პარტიების ყველაზე დიდმა კოალიციამ, ბლოკმა გაერთიანებული ოპოზიცია. არსებობს ჰიპოთეზა, რომ ბიზნესი ეშინია, ბიზნესი დაშინებულია და იმიტომ არაძლევს ფულს ოპოზიციურ პარტიებს, მაგრამ რამდენადაც ვიცი, კონკრეტული დასაბუთება, ანუ კონკრეტული რაღაც ემპირიული საფუძველი იმისა, რომ ასეა, ანუ რაღაც აუხოთ განცხადებები ბიზნესმენებთან როა ჩვენ გვაშინებენ თორე ისე მივცემთ ფულს პოლიტიკურ პარტიებს, ასეთი რამე არ არსებობს. ისეთი ვითარება, როდესაც მართლ პარტიას ძალიან ბევრ ფულს აძლევენ და ოპოზიციურ პარტიებს ფულს არ აძლევენ, ეს თავისთავად ნეგატიური ინდიკატორია. რესურსების განაწილების გარდა საერთაშორისო გამჭირვალობა საქართველომ ამ ანგარიშის მომზადების პერიოდში შეისწავლა და აჩვენა, რომ მართლმა ნაციონალურმა მოძრაობამ ოპოზიციაზე ბევრად დიდი შემოწირულობები მიიღო. ოპოზიციური ჯგუფები კი უფრო სახელმწიფო დაფინანსებაზე იყვნენ დამოკიდებულნი. აი ამ კვლევაში ძალიან კაფეოდ ჩანს, რომ დაახლოებით მხოლოდ 7%. არც მეტი არც ნაკლები 7% არის სახელმწიფო დაფინანსება ნაციონალური მოძრაობის, ანუ მისი წილი შემოსავლის. მაშინ როდესაც მაგალითად ჩვენი ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის დაფინანსების 90% მოდის სწორედ სახელმწიფო დაფინანსებაზე და ის 10%-ია მაგალითად ჩვენი წევრების საწევრო შემონატანები. რა თქმა უნდა, არაფერი შეცვლილა, არც 2008 წელს, არც 2010 წელს ორივე კომპონენტში და პლუს მესამე ბიზნეს კომპონენტში განუზომლად დიდი ხელმისაწვდომობა აქვს მართლ გუნდს და მეორე მხრივ ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ არ მიუშვას, ასე თქვა და ხელმისაწვდომობა დაუხშას და უგმანოს ოპოზიციურ ჯგუფებს სპექტს და ამის გარეშე რა თქმა უნდა შეუძლებელია ხელოვნურად დემოკრატიული პროცესი და კონკურენცია ვერ განვითარდება. ახლა ხანს იქნება გაწეული მიღებული, რომელიც თანახმადაც კვალიფიციურ სუბიექტებს ეძლევა გარკვეული თანხა ამ არჩევნებისათვის, სადაც დახარჯენ მათ სარეკლამო ნაწილისათვის. იქ რამდენიმე მილიონზეა ლაპარაკი ნაციონალური მოძრაობის შემთხვევაში და მას შესაძლოა ჩვენ ამ მეორე პოლიტიკურ ჯგუფს ბოლო არჩევნების სტატისტიკის მიხედვით გვაქვს დაახლოებით 500,000. საერთაშორისო გამჭირვალობა საქართველოს მიერ ჩატარებული კვლევის შემდეგ 2011 წლის დეკემბერში ხელისუფლებამ პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ კანონსა და ასევე საარჩევნო და სიცხლის სამართლის კოდექსში ცვლილებები შეიტანა. როდესაც აი ასე ხდება გადაწყვეტილების მიღება, ერთი პარტიის ინტერესებიდან გამომდინარე ხდება გადაწყვეტილების მიღება, ამ შუალედში არის ძალიან დიდი საფრთხე, რომ დაზარავდნენ მაგალითად უფრო ნაკლებად, ასე ვთქვათ, დიდი პარტიები, რომელთაც არც ფინანსური რესურსი აქვს, თუმცა აქვს დიდი შესაძლებლობა. თუ დაუჯერებთ ამ კვლევას და უნდა დაუჯეროთ, რომ მანამდე ოპოზიციური პარტიები ბიზნესისგან დაფინანსებას არ იღებდნენ, მაშინ შეიძლება ითქვას, რომ რა თქმა უნდა პირველი ვინც წააგებს ამ კანონის შემოღებით არის ქართული ოცნება, მაგრამ მეორე ვინც წააგებს ამ კანონის შემოღებით არის ნაციონალური მოძრაობა, ხოლო დანარჩენი ოპოზიციური პარტიები, მაინც არაფერს არ წააგებენ, იმიტომ რომ მათ მაინც არ ქონდათ შემოწირულობები კორპორაციებიდან, ანუ ბიზნესებიდან.